Prezidenti საკანონმდებლო ინიციატივები Mihail Saakashvili მთავრობას ეკონომიკურ ამნისტიას სთავაზობს. Ქვეყნის პირველი პირი არსებულ ეკონომიკურ მდგომარეობას საგანგებოს უწოდებს და 2013 წლამდე არსებული ყველა საგადასახადო დავალიანების ჩამოწერას. Ასევე ეკონომიკური ხასიათის დანაშაულის დეკრიმინალიზაციას ითხოვს. Პრეზიდენტი აღმასრულებელ ხელისუფლებას კიდევ ორი კანონპროექტით მიმართავს. Ესენია: პირველი, აიკრძალოს პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელება და გაიზარდოს სამხედრო მოსამსახურეთა სოციალური გარანტიები. Nodar Chachua estraboda prezidentis briefings da isakhla pirdapir eterši ganagzob saubars. Nodar ra ganatskhada upro konkretulad dges Mihail Saakashvilma da ra pasukhi mokhva kveqnis pirveli piri shetavazebas mtavobida. Prezidentis briefingi prezidentis rezidentsiashi daakhloobit 2 saatis ganmolobashi gzeldeboda, tumtsa am briefingis mtavari tema iqo is sakanondeblo inisiativebi, romelits kveqnis pirvelma pirma soret dres medis armomadgenlebs gaasnoda, romelits uakhloes dgebshi savaraudot sakanondeblo organeshi, rogots prezidentis sakanondeblo inisiativa ise da registrirdeba pirveli inisiativa, romelzats prezident Prezidentis rezidenciaში საგანგებოდ მოწვეულ მედიის წარმომადგენლებს ესაუბრა და როგორც თავად უწოდა ეს არის ეკონომიკური გაჯანსაღების რეცეპტი ახალი მთავრობისათვის. Პრეზიდენტმა ამ ინიციატივაში იგულისხმა ის ეკონომიკური ლიბერალიზაცია და ეკონომიკური შეღავათების დაწესება იმ ეკონომიკურ დანაშაულებებისთვის, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში დაფიქსირდა, როგორც საქართველოს პირველმა პირმა აღნიშნა. ეს საქართველოს მთავრობას დაეხმარება იმაში, რომ უფრო აღუდგინოს ნდობა ბიზნესმენებს და შემოვიდეს მეტი ბიზნესი, რომელიც მეტ დასაქმებას უწყობს ხელს. დღეს საქართველოს პრეზიდენტმა არჩევნების შემდეგ ეკონომიკური პერიოდის მიმოიხილა და აღნიშნა, რომ არც თუ ისე კარგი მდგომარეობა ამ მიმართულებით. 2004 წელს ვარდების რევოლუციის შემდეგ ჩემმა მთავრობამ გამოაცხადა ეკონომიკური ამნისტია. Მე ვთავაზობ საქართველოს მთავრობას ახლაც საგანგებო ეკონომიკური ვითარების გათვალისწინებით გამოაცხადოს სრული ეკონომიკური ამნისტია ყველა საგადასახადო და ეკონომიკურ დავალიანებაზე 2013 წლამდე არსებულზე. Და ამავე დროს ამის პარალელურად მოახდინოს ეკონომიკური დანაშაულის დეკრიმინალიზაცია. Მეორე ინიციატივა, რომელიც დღეს ქვეყნის პირველმა პირმა მედიის წარმომადგენლებს გაასწრო, ეს არის ეს ეხება ადამიანის უფლებებს და პრეზიდენტი დღეს გამოეხმაურა პროკურატურის მიერ გავრცელებულ რამდენიმე დღის წინანდელ ვიდეო მასალას, რომელიც როგორც პროკურატურა აცხადებს, მეგის ქარდავას დავალებით ხორცელდება და რომელიც ადამიანის პირად ცხოვრებას ეხება. პრეზიდენტმა დღეს გაიხსენა ასევე 8-წლიანი პერიოდიც ნაციონალური მოძრაობის მმართველობისა და განაცხადა, რომ ამ პერიოდის განმავლობაში არც ერთჯერ ადამიანის უფლებების შემლახველი არც ერთი ფაქტი ვიდეო მასალა არ გავრცელებულა. დღესვე ჟურნალისტებმა ასევე შეკითხვებს დაუსვეს იმასთან დაკავშირებით, რომ ხომ არ ავიწყდება საქართველოს პრეზიდენტს, რომ ეს ვიდეო მასალა, რომელიც პროკურატურამ გაავრცელა, არის სწორედ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების პერიოდში მოპოვებული და ასევე დღესვე შეკითხვა იყო იმასთან დაკავშირებითაც, რომ რომელი უფრო დიდი დანაშაულია, ის რომ მოიპოვო მსგავსი ტიპის მასალა, თუ ის როგორც დანაშაულის ნივთკიცება გაავრცელოთ საზოგადოებაში. თუმცა დღეს საქართველოს პრეზიდენტს ასევე არ გახსენებია რამდენიმე წლის წინანდელი ვიდეო მასალები, რომელიც ტელეეთერით ვრცელდებოდა და რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებდა. მე შეგახსენებ დეპრეცირებული საკნების აქციას, რომელიც რამდენიმე წლის წინ პარლამენტის წინ ხორციელდებოდა, მაშინ გავრცელდა სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ რამდენიმე ამსახველი ფაქტი, სადაც აქციის მონაწილეები თითქოს და ნარკოტიკულ ნივთიერებას იკეთებდნენ. Თქვენ იცით, რომ ამ დღეებში ბევრი კამათი იყო, იმიტომ რომ საქართველოს პროკურატურამ გამოაქვეყნა მასალები, რომელიც შეიცავს კერძო მოქალაქეების პირადი ცხოვრების ამსახველ კადრებს. მინდა ყველა შევახსენო და მინდა ამაზე კარგად დავფიქრდეთ ყველა. 8 წელი იყო საქართველოს ჩემი მთავრობა. ერთი ფაქტი მაინც ამ 8 წლის განმავლობაში. ერთი ფაქტი მაინც, რომ ან ინტერნეტში, ან პრესაში, ან მით უმეტეს ტელევიზიაში, ან მით უმეტეს ოფიციალურ ორგანოების მიერ გავრცელებულ მასალებში, რომელიმე ადამიანის კერძო პირადი ცხოვრების შემცველი მასალები თუ გავრცელებულა. თქვენ ალბათ გამოგჩათ, რომ პროკურატურა აცხადებს, რომ ეს კადრები თქვენი ხელისუფლების დროს იყო გადაღებული და მას უშუალოდ მეგის ქარდავას დავალებით იღებდნენ. თქვენთვის რომელი უფრო დიდი დანაშაულია, ის რომ პირადი ცხოვრების გაშუქება ხდებოდა და თუ დადასტურდა, რომ შემდგომში ამას იყენებდნენ ამ კონკრეტული ადამიანების დასაშანტაჟებლად იმისთვის, რომ მათ მხარი დაეჭირათ ნაციონალური მოძრაობისთვის, თუ ის რომ ის ტელეეთერით გავრცელდა? მე მინდა ვთქვა, რომ ყველანაირი შეგროვება დანაშაულია, რა თქმა უნდა, მაგრამ გავრცელებაც დანაშაულია. ამიტომ ვიღებთ ამ კანონს, რომ ეს მომავალში საერთოდ გამოირიცხოს. შეგროვება დანაშაული იყოს და გავრცელება დანაშაული იყოს.
Da, bolo inițiativa, romelice, heba, cu sam hadromo sam sahurev, da, sam hadromo sam sahurev, sa pensio, uzrunul, opas, rogos, prezident, madres, sa canon de blo inițiativa gacno, medisa, romad genev, da, romelice, heba, sam hadromo sam sahurev, sa pensio, paketis gazdas, italicine, psimastrom, pensia gaizardo, stava, sam hadromo sam sahurev, twis, omši dahopuli, sam hadromo, ara ergera de gada sahadi aramet, teli periodis gamo lobașia unas gaudes, da, nișnos, concretul, sa pensio gan. Dacă ești, da, rog, prezident Magnișna, ești de vertical, da, pasepsim. Sam Hedrovic se basă, romelic, cartul Sam Hedrovic se axore, sahan ți-i poți inași. Mektauzopt, rom, hoila, sam Hedrovic, osam sa cu romelic, da, iubeba, Matio Jahis, euros, mi-o Hedrovic, sam Marcenali, o estuari, o Marcenali, mieces pensia, sam Hedrovic, pensia, s-o denobit, anam hot compensație, trebuie să-ți revergi la compensație, anam pensia, amisa șole, trebuie să-ți revergi la sucul aux, n-am denumit el sin alconda, tu sam Hedrovic, pensioneri, ca uite pensia, se magra masuna, sam Hedrovic, sam sa hurși. Samsahuri, mas mai ce un lucru, samsahuri pensia, ta samsahuri, samsahuri, dar ce samsahuri? Este etmen sau unde ușurile deschis? Președintele Bol, am bolo inițiativa, sucă gamo e hmaura, taudați sa ministrul, profesor, taudați sa ministrul, sunt mrcheveli, vacuavali, ani romel mați, a sebe medici, a romat gândele, psa rudgina, iz documenti romel, ceoria ta stormetic lista, samet decembrie, soret premier ministri, vizina Ivanișului, Helmut Eritaris, date Helmut Eritaris, dar romel și saubaria, soret din pachetis gazar da zero, romel, ceheba, sam hedromo, sam sahurueps, idem scoa teme zecari, saubari, dam upro, moțulobiti pachetii adres, taudați sa ministrul, a romat gândele, ma vacuavalian, ma ce-mi tansau barșii, ganați hadarom, sa cartulos prezident, pasu, sotati dai guiana. Să cartulos, mtaurobam, orientat tormez, same decembrie, smiho, gada scoate levarom, șeikna specialul, sam taurobam, comisia romelis, izruneps, veterane, bispirobeps, kaum jube se baze, ak saubaria sru, socialul pachetze, aram hot pensie, aram dazgovepzec, și s-a mai amisat prezident ma gaimeura, sa cartulos, mtaurobis, gankar gulebis, hot ciredi fragmenti, rodisat sa man gada scoate aram pensie, bunda gaizardos, pas sum ciredi aguian dar vaceli, teliam hrisgamolubași. Realizat, zilele sunt plăbase. Arăpării argau că trebuie, avem terenul bistuit, dar mai ore. Să cartoaș prezidentii drept amândrul ați sau brăpsi măzărom, cu care nașiaris crizisi. Tumtă ima o drăs, să acasuli ați calibrăm. Așlam tauroba să acasuli mișcășoale barom, gaizardos pensiebi. Tiaș nămdul ați cartoaș tauroba apires pensiebi, gaizardas, dar apires tlianat, tlianat tel socialul pachetis gaunjo besebas. Vă tuarăs, chiar prezidentul este o inițiativă. Șeful pasăbăbii a xalim tarobit aromat gândurile bisericii. Nu știu că chiar gai cu vădarea este gămurit scuilul. Prezidentul este greu de inițiativă. Chiar triserter tim tauri teme bisericos. Pasăbă. Gerger robit ucnobie tu rodis dar registrul deba oficialul ați. Să calom de blog organoși este inițiativă vida. Da ucers tuaram. Chiar sumele lăsă bisericii aromat gândurile bivinai dan. Sored am calom proiecte bisericii. Calom proiecte bisericii. Calom nebat mirebas. Ura lăsă bisericii. Chiar dam ce. Chiar da ce rai să ciroeba. Prezidentul este canom de blog inițiativă. Bine, nu dar ce a chuasa obrob da pierd da pereter.